ბაბა. გამარჯობა ბავშვო, ემილი, ვინ გიჭირავს ხელში? ზაგრი. ეს შენი ახალი ზაგრია? აბა გვანახე კარგად. რა ქვია შენ ზაგს? მიკი. მიკი დაარქვი? არა, ბიკი. აა, მიკი არა, ბიკი. აა, ემილი ზაგს ქვია ბიკი. რა უნდა გააკეთო დღესაც? ბიკისთან ერთად თუნდა ვითამაშო და კიდე უნდა ავაწყო რაღაცები. ამით უნდა აწყო რაღაცები. ო, რამდენი რაღაც ყოფილა. ძალიან კარგი. დავიწყოთ? კი. ნახე ეს რა სახლი არის. აბა შევიდეთ ემილი. ნახოთ. რა წერია? აქ აწერია რომ სირინოზების სახლი ყოფილა ეს. კი. აბა შევიდეთ ნახოთ როგორია. დიდი სახლი. აი, მაუჟი გონამ ხელა სახლია. ეს შეგრით შევალდა ნახავთ. როგორია შეგრით? აა, აბა რა ხდება შეგრით? მოგწონს? იცხოვრებდი აქ? კი. აა, ესეთი სახლი მიყვეთ ჩვენ. ემილი, გამარჯობა. როგორ ხარ? ომი ხელი. ემილი, ხედავ იქ რომ წითელი სახურავი აქვს აქს? წამოდი, ვნახოთ ის სახლია. აქ არის გნომიკი. აა, გნომების სახლია? კი. ო, მართლა გნომების სახლია. ო, კაცსა. აბა გამოიხედე ფანჯრიდან. გამარჯობა. გამარჯობა. აა, ესეთი სახლი აქვს გნომებს, წითელი სახურავი. ჩამოსასრიალებული ციპოა ემილი მეკლაა და ჩამოსრიალდება. კუკუ. ამოდი ხარ? ამოდი, გინდა მოგეხმარო. არა. კარგი, მოდი მაშინ შენ თვითონ, აბა. ცოტაც, ცოტაც. და ამოვიდა ემილი თავის ძაღლთან ერთად. ერთად ჩამოსრიალდებით? კი. ოპა, კოჩა. სად აბა? ეს არის უკვე მწვანე სახურავით სახლი და ეს სახლი არის პიტერ პენის სახლი ყოფილა ემილი ეს. აბა შედი შიგნით. მოი, რა პატარა სახლი ქონია პიტერ პენს, ხო? პატარა არის ძალიან თუ არა? ხო, ძალიან პატარა არის. კაი, წამო კიდევ არის სახლები და ნახე. საიდან გადმოდის? შეიძლება მაქინან გადმოდეს. ესეთი პატარა სახლი არის, რომ ფანჯრიდან შეიძლება გადმოვიდეთ. გასაგებია. ფიფქია სახლი და ვინა? ეს სახლი არის ფიფქიას, ნამდვილად? კი, ფიფქიას სახლი არის. აი ესეთი უკვე ლურჯი სახურავი აქვს. ემილი შევიდა შეგრით და მე მგონი გვემალება. ემილი, ფიფქია სახლში ხარ? კი. ახაც პანჯარა არის პატარა და შეიძლება გამოვიდე. აბა მინდი წადე. მართლაც რომ გამოვიდა ემილი ფიფქია სახლიდან. ფიფქია სახლშიც ვიყავით. კიდე უხედავ რაღაც დიდ სახლს თან მე მგონი გოგოს სახლი არის. ეს ვისი სახლი არის აბა ნახოთ. ეს არის ვენდის სახლი. აი რა ხელა სახლი არის ეს. აბა ნახოთ ემილია როგორ ეტევა. ემილი, აბა კარგად ეტევი შიგნით? კარგია. კარგი სახლია, კი ნამდვილად. გამარჯობა ბავშვებო. ოი, რა კარგი ფანჯრები ქონია ასეს. ახლა ცოტა უნდა დავისვენო. კარგი, აბა სად უნდა დაისვენო? აქ ნახეთ, კამებიც არის და მაგიდეთ. ეს რა არის? ეს არის რომ არ დავკარგო ჩემი ძაღლი. აა, ეგ გეხმარება რომ არ დაკარგო? კი. ვაუ, კიდე დავინახე ჩამოსვლესნებ. აბა ჩამოსრიალ. ოი, ვინ დაგჭა? ემილი თავისი ძაღლი დარჩა. არა უშავს. თავარი არ დაგავიწყე. რა ვიდეთ, ავიდეთ და ჩამოსრიალდეთ, ხო? ამოვედით.
უკან რა არის ემილი? აქ შეიძლება დავიდე. მართლა? აბა მოდი დაითვალე. როგორი თული ერთი ვნახოთ? 1 2 3 4 5 ოჩა ფერები ციცი? კი. ლურჯი, წითელი, მწვანე, თეთრი და ყვითელი. მართალია, დათრაც გწოდნი და ფერებიც გწოდნია. აი ახლა უკვე დროა ჩავსრიალდეთ აი აქ. ერთად ჩამოსრიალდებით? კი. რაც გაჩვენეთ, ის პირველი უნდა ჩამოსრიალდეს. აბა მინდა. პირველია ეს ჩამოსრიალდა, შემდეგ უკვე ემილი და ძაღლი. კიდე მინდა? ვაი. ახლა მაგ კოშკებს ავაშ. კოშკებს? რითი აშენებ კოშკებს? აა, აქ ნახე დრეები ყოფილა. მომებით მართლა შეიძლება რაღაცების აშენება. აი ესეთი ხის ფიგურები არის, რით შეგვიძლია რაღაცები ავაშენოთ. აბა ახლა ემილი შეეცდება რომ ააშენოს. ემილის დედიკოს გვეხმარება აშენებაში. აბა ვინ უფრო დიდ კოშკს ააშენებს? მე. ой, нахер, нахер кошки ашина дедико, нахер? მეცავალს. აი ამ ხელა. რა ხელას აბა? აი მაგ ხელას? ოო. ემილი უკვე რაღაც სერიოზულს აშენებს. შენებლობას დაიწყო. პამ პარაპამ. ბავშვო, აი ესეთი კოშკი ავაშენე მე. აი ესეთი კოშკი აშენა ემილიამ. ოჩა ემილი. ეს კიდე აკდავდა. Thank you.